17-დან 22 სექტემბრის ჩათვლით მილანში ევროკავშირის ახალგაზრდა მეცნიერთა რიგით 27 კონკურსში საქართველო 4 პროექტით წარსდგება. პროექტები საერთაშორისო საგანმანათლებლო პროგრამების ფონდმა კონკურს მე ახალგაზრდა მეცნიერი 2015-ის ფარგლებში შეარჩია. კონკურსში წარმოდგენილი იყო გამოგონებები როგორც საბუნებისმეტყველო და ტექნიკურ დარგებში, ასევე ჰუმანიტარულ მეცნიერებათა დარგებში. გამარჯვებულთა დაჯილდოების ცერემონიაზე პროექტის მხარდამჭერმა მსოფლიოს ქართველ და ებრაელ ქალთა მეგობრობის ასოციაციამ ახალგაზრდა მეცნიერებს საზეიმო სიგელები და სიმბოლური საჩუქრები გადასცა. ჩემიც კი გამოვიდნენ, გოგოებიც გამოვიდნენ და თავრობაც. კონკურსში გამოიმართა მე ახალგაზრდა მეცნიერი, რომელსაც დავიკავე ჩვენ პირველი ადგილი. წარმოგიდგენთ ქონდათ აქ პროექტი მულტიკლიმატიზატორი დაიკავა პირველი ადგილი. ხოლო შეხო უკვე სექტემბერში გამოგზავნეთ ჩვენ მილანში, სადაც წავედგენ ჩვენ პროექტს ევროპის საერთაშორისო კონკურსზე. ეს ახალგაზრდები რო გავიცანენ, ნამდვილად ძალიან გამეხარდა, ძალიან კარგი ბავშვები არიან, კარგი წარმატება აქვთ. ნამდვილად ესე შეერან მიდიან მილანში და ალბათ ჩვენ სასახელოდ გამარჯვებენ. გამარჯვებენ თუ არ გამარჯვებენ, მაინც გამარჯვებულები არიან. საწაში უნდა გამიგეს.